დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებ ლინუქსის ძირითად ბრძანებებზე, რომელიც ასევე მაგზეც მუშაობს და მას შემდეგ რაც დააყენებთ გითბაშს დახმარებით, უკვე შეგიძლიათ ასე ვთქვათ გამოიყენოთ ლინუქსის ძირითადი ბრძანებები. მოდით ახლა დავიწყოთ. პირველ რიგში გავხსნათ ტერმინალი და რა ხდება ახლა აქ. ეს ტერმინალი ახლა ჩვენ გვიჩვენებს რეალურად რომელიღაც დირექტორიას და ამ დირექტორიაში ფაილების გამოსაჩენად არსებობს ესეთი ბრძანება ls და enter-ზე დაჭერის შემთხვევაში გამოჩნდება ყველა ასე ვთქვათ ქვე დირექტორიები ამ ფაილში, უბრალოდ დირექტორიაში. ამ შემთხვევაში applications, დოკუმენტები, დაუნლოდები, libraries და ასე შემდეგ. მოდი ახლა ჩვენ გამოვიდეთ აი აქ ჩვენს ეკრანზე. ამისთვის არსებობს ბრძანება cd და დავწეროთ აი ნახეთ desktop. დავაჭიროთ enter-ს. clear ბრძანება აქ ზემოთ რაც დავწერეთ, ყველაფერს გაასუფთავებს და მოდი ნახოთ ახლა ვართ თუ არა რეალურად აქ. აი მაგალითად test 1 ფოლდერი გამოჩნდება თუ არა ls ბრძანების გაშვების შემდეგ. და მოძებნოთ. აი ნახეთ test 1 ფოლდერი ამ დირექტორიაში არსებობს. გარდა ამისა შეგვიძლია ასეთი ბრძანება გავუშვათ ls-1, რომელიც ესე ლისტად ჩამოწერს ამ ჩვენს ფოლდერებს და ls-a, რომელიც ნიშნავს, რომ ასე ვთქვათ, დამალული ფოლდერებიც გამოჩნდება ჩვენს ეკრანზე. ამ შემთხვევაში აი რაღაც აი ეს წერტილით რაც წება არის ამ ფოლდერები, რომელიც დირექტორიები, რომლებიც არ ჩანს. კარგით, ეს გავასუფთავოთ და ახლა გავაკეთოთ ასეთი რაღაც, მაგალითად ჩვენი ახალი პროექტისთვის როგორ შეიძლება შევქმნათ ტერმინალიდან ასე ვთქვათ სამუშაო დირექტორია, შემდეგ ფაილ სტრუქტურები და ასე შემდეგ. მოდი გავაკეთოთ ახლა ახალი ფოლდერი. ამისთვის არსებობს ესეთი ბრძანება mkdir, ანუ make directory და დირექტორიის სახელი, ეგრეთ წოდებული ფოლდერის სახელი. ამ შემთხვევაში დავარქვათ ესეთი რამე project folder და დავაჭიროთ enter-ს და ინახეთ გამოჩნდა ეს ჩვენი დირექტორია. იმისთვის რომ შევიდეთ ამ ფოლდერში, რა თქმა უნდა ვიყენებთ cd ბრძანებას, წერტილი დახრილი ხაზი და project ქვედა ტირე folder. ანუ როდესაც ასე ვთქვათ სადმე დირექტორიაში გვინდა შესვლა, ხო, მაგალითად რომ დავწეროთ პირველი რამდენიმე ასო და დავაჭიროთ ტაბის ღილაკს, შეგვივსებს ავტომატურად. ამ შემთხვევაში ვინაიდან ჩვენ გვაქვს desktop-ზე ორი project-ის დირექტორია, ამ შემთხვევაში ავსო იქამდე სანამ დაემთხვა ეს დირექტორია ამ დირექტორიების სახელები ერთმანეთს. ამ შემთხვევაში კიდე დავუწერთ ქვედა ტირე, რადგანაც აქ ქვედა ტირი აქვს და დავაჭიროთ ისევ tabs და დავაჭიროთ enter-ს. ამ შემთხვევაში უკვე გავხსენით აი ეს ფოლდერი, ანუ ვიზუალურ ინტერფეისში ასე გამოიყურება ჩვენი ბრძანება, რაც გავაკეთეთ და გავაკეთოთ დირექტორია. უბრალოდ ფაილი index.html ფაილი, ამისთვის საჭიროა ესეთი ბრძანების გაშვება touch index.html. ანუ touch არის ფაილის შექმნის ბრძანება, index.html არის უკვე თავად ფაილი. მოდი ეს გავხსნათ აქ გვერდით. და გავუშვათ ბრძანება. და როგორც კი ბრძანება გავუშვით, აქ შეიქმნა index.html. აქ კიდე გვჭირდება ჩვენ ფაილის სტრუქტურის აწყობა, ანუ როგორი სტრუქტურა უნდა გქონდეს ჩვენს ფაილს და მოდი ავაწყოთ ყველაფერი ტერმინალის დახმარებით. პირველ რიგში გავაკეთოთ ასეტები, ასეტების ფაილი mkdir assets. და დავაჭიროთ enter-ს. აი ნახეთ ასეტების ფაილიც, ასე ვთქვათ, გაკეთდა. შევიდეთ ახლა მოდი ერთ ფაილს გავაკეთოთ mkdir styles, ესეც გაკეთდა.
და გავაკეთოთ აქვე სტილების css, ანუ სტილების ფაილი style.css და ეს ფაილი შევიტანოთ სტილების ფოლდერში. mv style.css და დირექტორიის სახელი, სადაც გვინდა რომ შევიტანოთ style ფოლდერი, ანუ აი აქ შევიტანოთ ხა ეს. Enter-ის დაჭერის შემთხვევაში უბრალოდ შევიდა აქ ეს ფაილი. და მოდი იქ ხა გავაკეთოთ. ესეთი რაღაც, უბრალოდ შევქნათ ახალი ფაილი touch index.html touch index.html ეს გაკეთდა და როგორ წავშალოთ ახლა ეს ტერმინალის დახმარებით. ამისთვის არის რმ, ასეთი ბრძანება არის m index.html და წაიშლება ეს ფაილი. მოდი ერთი ვარიანტიც განვიხილოთ, თუ როგორ შეიძლება ესეთი ფოლდერის წაშლა, რომელშიც არის რაღაც დირექტორიები ან ფაილები. წაშლის თუ არა მაგალითად styles folders. რომ styles და ნახე გვეუბნება რომ სტილები არის დირექტორია. ამ შემთხვევაში ამის წასაშლელად გვჭირდება ესეთი ბრძანება -r და styles. ანუ ამ შემთხვევაში წაიშალა style-ები, style-ის დირექტორია თავად ასე ვთქვათ შიგთავსით. მოდი დავაბრუნოთ ისევ. ამისთვის mkdir styles. ამისთვის გავაკეთოთ ისევ style.css. შევიტანოთ შიგნით style.css styles. ნახეთ. ჩვენი ცოდნის გამოყენებით ხა შევიდეთ ასეტებში. assets და გავაკეთოთ ფაილის სტრუქტურა ასეთი mkdir folder img fonts. მოდი ესე გავაკეთოთ, ეს გავხსნათ. გავაკეთოთ დირექტორიები img fonts icons და მაგალითად logos. enter-ზე დაჭერის შემთხვევაში ერთდროულად გავაკეთეთ ამდენი დირექტორია. აი ეს არის ძირითადი ასე ვთქვათ ბრძანებები. გარდა ამისა მინდა ესეთ რაღაც განახოთ, როდესაც ეხა შესული ვართ ჩვენ აი აქ ასეთ ფოლდერში ხო, რომ გამოვიდეთ უკან ამ ასეთ ფოლდერიდან, ამისთვის არსებობს ესეთი ბრძანება cd ორი წერტილი და დახრილი ხაზი გამოიყვანს, ანუ ერთი ნავიჯით უკან. კიდე ორი წერტილი და დახრილი ხაზი უკვე გამოგიყვანს ეკრანზე, აი აქ დესკტოპზე, რომ დავაჭიროთ. ეხა ვართ აი აქ დესკტოპზე და შევიდეთ შიგნით project ქვედა ტირე ტაბი ისე და შევედით აქ. Visual Studio-ში თუ გჭირდება რომ ეს ჩვენი კოდი გავხსნათ, ამისთვის საჭიროა ესეთი ბრძანება code წერტილი და enter-ი და პირდაპირ გაიხსნება Visual Studio-ში ეს ჩვენი ფაილი, ჩვენი სამუშაო დირექტორია და შეგვიძლია უკვე ახალი პროექტი დავიწყოთ, ასე რომ ვთქვათ. ძირითადი ბრძანებები რაც გამოგადგებათ არის ეს ბრძანებები. ამით ამ ვიდეოს დავასრულებ და თუ მოგწონთ ეს ჩემი ასე ვთქვათ ნაშრომი და გადაღებული ვიდეოები, გთხოვთ გამოიწეროთ არხი და ლაიკოთ და ურჩიოთ თქვენს მეგობრებს, ვინც დაინტერესებულია ზოგადად პროგრამირების შესწავლით, კონკრეტულად ვებ პროგრამირების შესწავლით და თქვენთან ერთად ვეცდები რომ ასე ვთქვათ უფრო მეტი ვიდეო და მეტი სიხშირით გადავიღო ხოლმე. ახლა დაგემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის.